დღეს ნიკა არაბიძის შოუში ნახა. საგარეჯოში ნაციონალებს, რომლებიც პენსიონერებს ხვდებოდნენ, ქართული ოცნების აქტივისტებმა ქვები დაუშინეს. ერთ-ერთმა აქტივისტმა საერთოდ იმხელა ქვა ის როლა, ზეთ კაცი ეხატა და რაღაცა წლებიც ეწერა. თავიდან ქვია შლაპუნა და მერე შუაში რო ამოწყდება, მერე ხდება ტყაპუნა. იგი საჭკაკის და უდადის განმავლობაში ეს ფერები არის თქვენი გადაწებული, ხო? რა თქმა უნდა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ 30 წელი არ არსებობს საქართველოში გაძლოს ხელისუფლება. გაძლობა რომ აგეთუ არ არსებობს. აგეთი. ევარჯი არ შედება. დინ დინ დინ. სად დიალოგინზა და. ბიჭო, ვის ახლა? ევო, მე უთხარ, პატრონი არ ყავს ამ ბოშ, არ გეიტა. თავი გასამო, ბიჭო. კლაიპედაში ხო ბატონის ხტომაზე ვარ ჩემპიონატიო, სპარტაკი არის ჩემპიონია, ვარ ბიჭო, ბაღანაო. ოდრო გაგვებუდო ხან და ხან. ნუ გაგვებუდებით მუ ნახეთ დღეს 24 საათსა და 30 წუთს ნიკა არაბიძის შოუ ფორმულაზე.